ფოტოს რედაქტირებისას ხანდახან არის მომენტები, როდესაც გსურთ ერთი კონკრეტული დეტალის რედაქტირება. ეს ერთი კონკრეტული დეტალი ჩვენ შემთხვევაში იქნება თვალები და ზუსტად ერთ წუთში აგიხსნით თუ როგორ წამოწიოთ თვალისფერი და თუ როგორ გახადოთ უფრო წარმოსაჩენი პროფესიონალურ დონეზე. ეს არის Adobe Photoshop-ის გაკვეთილი, ამიტომ დაგჭირდება ჩვენ პროგრამა Adobe Photoshop და გადავინაცვლოთ კომპიუტერში. პირველ რიგში გავხსნი უშუალოდ პროგრამას და პროგრამის ჩატვირთვის შემდეგ შევიტან ჩემს მიერ გადაღებულ ფოტოს. სხვადასხვა კი ეტაპობრივად რა თქმა უნდა ერთად გავივლ. Ctrl-O ღილაკის დახმარებით შეგვიძლია გამოვიძახოთ პირდაპირ ფანჯარა და შევიტანოთ ჩვენს მიერ გადაღებული ფოტო. ხოლო როდესაც კონკრეტულ დეტალებზე ვიწყებთ მუშაობას, Photoshop-ი იქნება თუ ეს ნებისმიერი პროგრამა, ყოველთვის სასურველია მივაახლოვოთ, რადგან უფრო კარგად დავინახოთ დეტალები და უფრო კარგად და სწორად ვიმუშაოთ. ამისათვის Photoshop-ში იმისაც რომ ფოტო მივაახლოვოთ, საჭიროა დავაწვეთ Ctrl+ ღილაკს, რამდენჯერაც ჩვენ გვჭირდება, დავაახლოვოთ და ამის შემდეგ გავდივართ ერთ მარტივ საფეხურს. Layer განყოფილებაში მარჯვენა ქვედა მხარეს უნდა გავხსნათ და შევქმნათ Curves პანელი. როდესაც შევქმნით Curves panels, ჩვენ ამის შემდეგ დაგვჭირდება ფუნჯის გამოძახება, ეგრეთ წოდებული brush. როდესაც ჩვენ გამოვიძახებთ brush და მაუსის მარჯვენა ღილაკს დავაწვევით, ავირჩიოთ soft brush-ი, ამ შემთხვევაში სხვა brush-ის გამოყენება არ გვჭირდება და აუცილებლად ნავიდგეთ Cruves Layers. ამის შემდეგ თუ არ არის საკმარისი ფოტო იმისაც უფრო კარგად ვიმუშაოთ, კიდევ უფრო მივაახლოვოთ და დავიწყოთ თვალების დახატვა. Foreground ფერში აუცილებლად უნდა იყოს შავი ფერი და ეს არ დაგავიწყდეთ, თუ არის მაგალითად სხვა ფერი წითელი პირობითად, ეგრეთ პირდაპირ აირჩიოთ შავი ფერი და ამის შემდეგ ვაგრძელებთ შემდეგ ეტაპს. შემდეგი ეტაპი არის თვალების მოხატვა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ ჩანს, დავიწყოთ თვალების მოხატვა, იმ დეტალების მოხატვა, რომლის წარმოჩენას და უფრო კარგად გამოხატვაც გსურს, ეს ფერის სიმკვეთრე იქნება თუ მთლიანად თვალის სიმკვეთრე იქნება საერთო ჯამში. აი ეს დეტალები კარგად ფუნჯით მოვხატოთ და როდესაც მოვხატავთ, კლავიატურაზე უნდა დავაწვეთ Ctrl-E ღილაკს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს აღნიშნული ლეიერი, რომელიც არის მასკირებული, მოექცევა ჩვენი ლეიერის შიგნით, რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ უშუალოდ ფერები წამოვწიოთ, სიმკვეთრე ავწიოთ ან პირიქით ბნელი უფრო ჩავაბნელოთ იმ ადგილებში, სადაც ჩვენ ამ შემთხვევაში ფუნჯით მოვხატეთ. დავაწვეთ Ctrl-E ღილაკს. როგორც ხედავთ, თეთრის ნაცვლად გადაიქცა შავ ფერად ლეიერი. ამის შემდეგ კი ვირჩევთ უშუალოდ გადავდივართ და ვირჩევთ click and drag ფუნქციას და როდესაც ავირჩევთ ამ ფუნქციას e-dropper-ის დახმარებით, დავდგეთ ყველაზე ნათელ წერტილას, თვალის ამ შემთხვევაში თვალის შემთხვევაში და მაუსის მარცხენა ღილაკს დავაწვეთ ისე რომ ხელი არ აუშვათ. დავაწვეთ მაუსის მარცხენა ღილაკს, ამ შემთხვევაში ყველაზე ნათელი ადგილი თვალის არის ეს და დავიწყოთ ქვევიდან ზევით მაუსის გადაადგილება. და როგორც ხედავთ, მაუსის გადაადგილებასთან ერთად თვალის ფერიც იცვლება და ხდება უფრო ნათელი. ამ შემთხვევაში თვალის ფერი უკვე არ არის, რა თქმა უნდა, რეალისტური და არ არის ბუნებრივი. და შედარებით გავხადოთ პირობითად ბუნებრივი უფრო, რადგან ძალიან არარეალისტური არ იყოს. აი როგორც ხედავთ, თვალის ფერი შეიცვალა, გახდა უფრო ნათელი და ფოტოც რომ გავადიდოთ, ხედავთ რომ თვალი უფრო შესამჩნევია და უფრო წამოწეულია წინა პლანზე ამ შემთხვევაში, მაგრამ პირობითად იმისაც რომ უფრო კარგად შეამჩნიოთ თუ რამდენად აკეთებს ცვლილებას, გავაკეთოთ ასეთი რაღაც. ვნახოთ იქამდე როგორ იყო, ვიდრე შევცვლიდით და ვნახოთ შემდეგ. მაგრამ იმისათვის თუ გსურთ რომ ეს ფერი გახდეს კიდევ უფრო ღია და კიდევ უფრო ასე ვთქვათ ნათელი, ისევ ანალოგიურად დავაწვევით და ვაგრძელებთ იქამდე სანამ ხელს არ აუშვებთ. როდესაც აუშვებთ ხელს, უკვე დასრულებულია ავტომატურად თვალის სინათლის მომატება. აქაც როგორც ხედავთ, Curves panel-ზე ცვლილება მოხდა შესაბამისად და თუ ჩვენ გსურს რომ ეს თვალის სინათლესთან ერთად გამოვკვეთოთ თვალის ბნელი ადგილები, მივაახლოვოთ ისევ, ანალოგიურად ვიყენებთ ისევ იმავე ხელსაწყოს, დგებით ბნელ ადგილას, სადაც არის ბნელი ადგილი თვალის, ვაწვევით მაუსის ღილაკს ისევ მარცხენა ღილაკს და ამ შემთხვევაში ზევიდან ქვევით ვიწყებთ მოძრაობას მაუსის კურსორისას. როგორც ხედავთ, აი თვალი იწყებს უკვე ჩაბნელებას, ჩამუქებას და ხდება უფრო მუქი და კონტრასტული, მაგრამ ამ შემთხვევაში თვალები უკვე ძალიან არარეალურია, მაგრამ
შესაძლოა თქვენ გჭირდებოდეთ ეს რაღაც კონკრეტული ეფექტის მისაღწევად, შესაძლოა ფოტო манипуляციისთვის. უბრალოდ აი თუ დააკვირდებით, საერთო ჯამში 1 წუთში ამ ყველაფრის გაკეთება შეიძლება. მაგალითად, შემდგარია ფოტო, პირობითად არის პორტრეტის ფოტო, შემდგარი ფოტოა, გააკეთეთ რეთაჩინგის სახის, წარბების, თმების და ასე შემდეგ და დაგჭათ თვალები. ან იმდენად ბუნებრივად კარგი არის ფოტო, რომ უშუალოდ თვალისფერის ცვლილება აქვს სურთ, ან უბრალოდ თვალისფერი არის მიმალული, საკმაოდ ლამაზი ფერის თვალი აქვს ადამიანს და თითქმის ყველაფერი თვალის, რაც კი არსებობს ჩემი აზრით, ლამაზია, უბრალოდ გსურს რომ ეს ფერი წამოვწიოთ. სწორედ აი ამ მარტივი, ასე ვთქვათ, გზით შესაძლებელია ამ ყველაფრის გაკეთება და აი ახლა, როდესაც მოვახდინეთ ჩვენ ცვლილება, შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ იყო იქამდე და თუ როგორ არის ახლა. ახლა ისევ გავადიდოთ ფოტო და ვნახოთ როგორ იყო იქამდე, როგორ არის ახლა. ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა ეს ბუნებრივთან ახლოს არ არის, მაგრამ იმისათვის რომ ბუნებრივი იყოს, ეს ყველაფერი მუდმივად უნდა აკონტროლოთ თქვენ. უნდა ნახოთ თუ როგორ იყო იქამდე და თუ როგორ არის ახლა. აი ახლა ისევ ახლიდან გავაკეთოთ ეს ყველაფერი, გავიაროთ, მივაახლოვოთ, ავიღოთ brush, იყოს შავი ფერი foreground-ი, დავიწყოთ თვალების მოხატვა, აი ამ ადგილების უშუალოდ, შემდეგ ისევ აქეთას. შემდეგ ვაწვევით Ctrl-E კლავიატურაზე, შემდეგ ვიყენებთ click and drag ხელსაწყოს, ყველაზე ნათელ ადგილას ვაწვევით მაუსის მარცხენა ღილაკით და ქვევიდან ზევით ავდივართ. თვალისფერი უკვე როგორც ხედავთ, უფრო წინა პლანზე წამოიწია და უფრო კარგად ჩანს. დავდგეთ ბნელ ადგილას და ზევიდან ქვევით წამოვიდეთ, რადგან ჩუქჩდილები უფრო კარგად დაჯდეს თვალის. ახლა გავიდეთ, დავაწვეთ. ვნახოთ როგორ იყო იქამდე, როგორ არის ახლა. როგორც ხედავთ, ბევრად ლამაზად გამოიყურება, ბევრად კარგად გამოიყურება. ახლა იმისათვის რომ ეს ლეიერები ცალ-ცალკე არ იყოს, კლავიატურაზე დააწექით Ctrl-Alt-Shift-E ღილაკს და შეიქმნება ის ლეიერი, სადაც საბოლოო ჯამში მთლიანად ეს ყველაფერი გაერთიანებულია. ამის შემდეგ ფოტოს შევინახოთ ფოტო, კი ბატონო, იყოს PNG ფორმატი, გავხსნათ ერთად და ვნახოთ თუ როგორ გამოიყურება საბოლოო ჯამში ფოტო. კი ბატონო, გვერდიგვერდ შეგვიძლია დავაყენოთ. ეს იყო იქამდე. ეს არის ახლა. ეს ყველაფერი უკვე თქვენს იმპროვიზაციაზეა დამოკიდებული, რას როგორ გააკეთებთ, როგორ უფრო მისაღებია თქვენთვის და უშუალოდ რისთვის აკეთებთ ამ ფოტოს, ეს ფოტო манипуляცია იქნება თუ ბუნებრივი პორტრეტის ფოტოგრაფია და მოკლედ ამ ყველაფრის გაკეთება საერთო ჯამში შესაძლებელია დაახლოებით 1 წუთში. მე გიორგი ვარ, ეს კი ჩემი არხი მეტამორფოზაა. აუცილებლად გამოიწერეთ და გაუზიარეთ მეგობრებს თუ ეს კონტენტი და ეს არხი თქვენთვის საინტერესოა. მომავალ შეხვედრამდე.